რეგულაცია საქართველოს მოქალაქეებისთვის ვიზა ლიბერალიზაციის შესახებ საქართველო დანართი ორით განსაზღვრული ქვეყნების სიაში გადადის. მეორე საჯარო სკოლა და ცენტრალური ბიბლიოთეკა ნიკოლოზ ბარათაშვილის 200 წლის იუბილესთან დაკავშირებით იუნესკოს აღიარებას ეხმიანებიან, რომლის მიხედვითაც ეს თარიღი 2017 წლის საერთაშორისო მნიშვნელობის კულტურულ მოვლენად არის გამოცხადებული. მალხაზ აბესაძე ექიმი ფერომედიდან ზესტაფონილი ქირურგის პორტრეტი საინფორმაციო გამოშვებაში. ბრიუსელში საქართველოსთვის უვიზო რეჟიმის საკითხსა და შეჩერების მექანიზმს ევროკავშირის მინისტრებმა მხარი დაუჭირეს. ცვლილება უკვე შევიდა შესაბამის დოკუმენტებში და იგი ევროკავშირის საბჭოს ოფიციალურ ვებგვერდზეც გამოქვეყნდა. გადაწყვეტილებას გამოეხმაურნენ თბილისშიც, სადაც პრემიერ-მინისტრმა გიორგი კვირიკაშვილმა და მიგრაციის საშინაო საქმეთა და მოქალაქეობის საკითხებში ევროკომისარმა ერთობლივი პრესკონფერენცია გამართეს. ვიცი რომ დიდი ხანია ელოდებით ამ ამაღელვებელ მომენტს. ძალიან მალე ჩვენ უკვე ფორმალურად დავასრულებთ დარჩენილ პროცედურებს და ადმინისტრაციულ ნაბიჯებს. იმედი მაქვს რომ მალე თვის ბოლოს საქართველოს მოქალაქეები, რომლებიც ფლობენ ბიომეტრიულ პასპორტებს, შეძლებენ უვიზო მიმოსვლას შენგენის ქვეყნებში, განაცხადა ევროკომისარმა. გიორგი კვირიკაშვილის თქმით კი ხელისუფლების მოლოდინია, რომ საქართველოს თითოეული მოქალაქე განსაკუთრებული პასუხისმგებლობით მოეკიდება საკუთარ ვალდებულებებს და ზედმიწევნით დაიცავს უვიზო მიმოსვლის პირობებს. ჩვენ ძალიან მოხარული ვართ, რომ დღეს ევროკავშირის საბჭომ დაამტკიცა საბოლოო ცვლილება რეგულაციაში, რომელიც საქართველოს მოქალაქეებისთვის უვიზო მიმოსვლის რეჟიმის შემოღებას ითვალისწინებს. ეს არის საბოლოო ნაბიჯი გადაწყვეტილების მიღების პროცესში. ულოცავ საქართველოს ყველა მოქალაქეს ამ ძალიან მნიშვნელოვან გადაწყვეტილებას. საგულისხმოა, რომ ევროკავშირის სამივე ინსტიტუტმა უკვე საბოლოო თანხმობა გამოხატა საქართველოსთან სავიზო რეჟიმის ლიბერალიზაციის საკითხთან დაკავშირებით. 1 მარტს განახლებულ რეგულაციას ხელი მოეწერება და რამდენიმე დღეში გამოქვეყნდება ოფიციალურ ჟურნალში. გამოქვეყნებიდან 20 დღის ვადაში საქართველოს მოქალაქეები შეძლებენ მოკლევადიანი ვიზიტით უვიზოდ გაემგზავრონ ევროკავშირის შენგენის წევრ ქვეყნებში. მეგობართა, ნათესავთ მოკლებული, ისევ ჩკარად პოვებს სანაცვლოს. მაგრამ ერთხელ დაობლებული სული, მარად ითმეს უნუგეშობას კრული. არღარა აქვს მან დობა ამას სოფლის, ეშინიან. იგრძალვის არღა იცის, ვისაუწყოს დაფარული მან გრძნობა. ლიტერატურულ სალონში სულითობული პოეტის ეპოქა ცოცხლდება, რომელმაც წუთიერად გაიელვა და ამის მიუხედავად საოცარი სიკაშკაშე შემატა სამყაროს. ამგვარი იყო მთაწმინდაზე შემოღამება. ხო, იადგინო, მახსოვს, რასაც ფიქრობდი. მეორე საჯარო სკოლის მეათე კლასელები ნიკოლოზ ბარათაშვილის პოეზიისა და შემოქმედების გაცოცხლებით რომანტიკოსის 200 წლისთავთან დაკავშირებულ იუბილეს აღნიშნავენ, რომელმაც ღრმაყვალი დაატყო არა მარტო ქართულ ლიტერატურას, ის მსოფლიო მნიშვნელობის მოვლენად იქცა. ტატო ეს ძალიან დიდი პოეტია, მე-19 საუკუნეში მოევლინა ჩვენს ლიტერატურას, აი საოცარ მსგავსი ბედის იყო ტატო იმ დროინდელი საქართველო, უჭირდა მასში ჩვენს ქვეყანას დამოუკიდებლობა, დაკარგული გვაქვს, ამას ძალიან განიცდიდა პოეტი და მის პირად ცხოვრებაზე ძალიან დიდი კვალი დააჩნია მაშინდელმა საზოგადოებრივმა ცხოვრებამ. არ გაუმართლა ძალიან ესეთი მძიმე ცხოვრებით იცხოვრა, ეული იყო, მარტოსული იყო, სულით ობოლი იყო, ვერ უგებდნენ და ვერც გაუგებდნენ, იმიტომ რომ ისინდენად დიდი იყო, იმიტომ ესეთი გენიოსი იყო. აი ძალიან უჭირდა სამყაროში ცხოვრება, ასეთ ადამიანებს ყოველთვის უჭირთ და ამიტომ არის ესეთი მარტოსული და ესეთი სულით ობოლი. მაგრამ მიუხედავად ამისა,
ქვეყნის მაჯისცემას არასოდეს არ გამოთიშვია, სამშობლოზეც ფიქრობდა, აი რო ფიქრობდა, იმიტომ იყო ეული და მარტოსული. პირად ცხოვრებაშიც არ გაუმართლა, სიყვარულში არ გაუმართლა და იქცა ესე სულით ობოლ ადამიანად. მე ძალიან ბედნიერი ვარ ამ ღონისძიებაში, რომ ვიღებ მონაწილეობას. წინ ვსწავლობ ნიკო ბარათაშვილს და ხვდები თუ რა დიდი სულის მქონე ადამიანი ყოფილა და როგორი დიდი შემოქმედება აქვს მას. ღონისძიება ცენტრალური ბიბლიოთეკის მიერ მწერლის იუბილესთან დაკავშირებული სპეციალური გამოფენის პარალელურად მიმდინარეობდა. საყოველთაოდ ცნობილია, რომ წელს აღნიშნება ნიკოლოზ ბარათაშვილის 200 წლის იუბილე და ეს თარიღი იუნესკომ 2017 წელს საერთაშორისო მნიშვნელობის კულტურულ მოვლენათა ნუსხაში შეიტანა. და ამიტომ ჩვენ აღნიშნავთ, რა თქმა უნდა, ბიბლიოთეკაში ამ ღირსშესანიშნავ თარიღს. აგრეთვე ბიბლიოთეკაში მოეწყო გამოფენა ნიკოლოზ ბარათაშვილის შემოქმედებას, რაც კი ეხება ბეჭდვითი მასალა, რაც კი გვაქვს დღესდღეობით, ყველაფერი არის გამოფენილი და ეს გაგრძელდება წლის ბოლომდე იქნება ეს გამოფენა. როგორც ცენტრალური ბიბლიოთეკის ხელმძღვანელი ამბობს, იუნესკოს მიერ 2017 წლის საერთაშორისო მნიშვნელობის კულტურულ მოვლენათა ნუსხაში შეტანილ საიუბილეო თარიღთან დაკავშირებული ბეჭდური მასალის გამოფენა ბიბლიოთეკაში წლის ბოლომდე გაგრძელდება, სადაც ლელა ფერაძის თქმით, არა მარტო აღნიშნულ თემასთან დაკავშირებული ღონისძიებათა მასპინძლობის სურვილი აქვთ. ოცდაათი წელია მედიცინის იმ ნაწილის სამსახურშია, რომელიც დაავადებათა უპირატესად ოპერაციული გზით მკურნალობის მეთოდებს სწავლობს. ჯერ კიდევ სტუდენტი იყო ზესტაფონის ცენტრალურ საავადმყოფოში სასწავლო პრაქტიკის დროს, ცნობილი ქირურგი ბადრი ბურჯანაძე რომ გაიცნო. მას შემდეგ გამოცდილი დასტაქარისა და ახალგაზრდა სპეციალისტის გზები არ გაყრილა. მას შემდეგ ჩვენი გზები არ გაყრილა. ვიცი გაგრძელი ვარ. და ახლა რომ დავთვალოთ ალბათ 84 წლიდან დღემდე რამდენი წელიწადია გასული, პრაქტიკულად ერთად მოვდივართ და ნელ-ნელა უმკლავდებით, ასე რომ ვთქვათ, იმ დაავადებებს, რაც აწუხებს ჩემ თანაქალაქელებს და სხვა რაიონის მკვიდრებსაც. ახლა პროფესიული თვალსაზრისით იმას ვიტყვი, რომ სერტიფიცირებული ქირურგი ვარ, ასევე იგივე სერტიფიცირებული ვარ ბავშვთა ქირურგიის დარგშიც. და ალბათ ათეულებს გაცდა დიდი ხანია და ასეულებსაც იმ ოპერაციების რაოდენობა, რაც ასიც იმიღია მონაწილეობა, რაც გამიკეთებია და ხარისხიან ქირურგიულ მომსახურებაში მთელ ენერგიას დებს, არჩეული პროფესიისადმი დამოკიდებულება წლების შემდეგ ოდნავადაც არ შეცვლია. ყველა საჭირო პროცედურაში ისეთივე განცდით მონაწილეობს, როგორც ეს თავიდან დაოსტატების პირველ ეტაპზე იყო. ზესტაფონში ჩამოსვლამ და იმ ხალხის გაცნობამ, რომლებიც გვერდში დამიდგნენ და რა თქმა უნდა არ ვნანობ. და დამაწყვეტი ეს, რომ მეც ქირურგი გამოსულიყავი და მე პირდაპირ ვიტყვი, რომ მე შეყვარებული ვარ ჩემ საქმეზე და არასდროს არ მინანია და არც ახლა არ ვნანობ იმას ვემსახურები, რასაც ვაკეთებ. პიონერ კლინიკაში მუშაობ, რომელიც დღითი დღე ვითარდება, ახალი ტექნოლოგიები ალბათ ინერგება, ალბათ ზესტაფონს არც და ეს იზრდებოდა, ვთქვათ, კომპიუტერული ტომოგრაფით კვლევა, ლაპარასკოპიული ოპერაციები რამოდენიმე წლის წინ და ეს უკვე დიდი ხანია ჩვენთან კეთდება ყველაფერი და ყველაფერში ამაში მონაწილეობას ვიღებ. მალხაზ ზაბესაძე სამედიცინო პრაქტიკის მანძილზე ასეულობით ქირურგიული ჩარევის თანამონაწილე და ოპერატორია. განყოფილების გამგი ამბობს, რომ უმცროსი კოლეგა თავის საქმეზე უზომოდ შეყვარებული სპეციალისტია და ყოველთვის ცდილობს საოპერაციო მაგიდასთან ერთობლივი საქმიანობის დროს კომფორტული გარემო შექმნას. შეხმატკილებულად მუშაობთ. აი, ორი ქირურგი რო ერთად მუშაობს, მაინც მოდით ხოლმე მაგათ კონფლიქტები და ჩვენ ასეთი რაღაცა არ ქონია. არ ქონია, ერთმანეთს უგებთ, ერთმანეთს მე ძალიან როგორ გითხრათ, ქირურგი მარტო კი არ აკეთებს ოპერაციას და საერთოდ იმ ადამიანს, კოლეგას, ასე რომ ვთქვათ, ქირურგს, ვისაც არ ესმის
მეორის ოპერაციის სტილი თუ როგორ აკეთებს მისი ქირურგიული ტექნიკა როგორია, იმას საერთოდ გიჭირს იმასთან მუშაობა. და მალხაზისთან მე არ მიჭირს მუშაობა, იმიტომ რომ იმან უკვე იცის რომ მე როგორ რა უნდა გავაკეთო, როგორ უნდა გავაკეთო ამ დროს რა ჯობია და ეს ძალიან დიდი პლუსია საერთოდ ქირურგიულ სამსახურში, როცა საიმედო კოლეგა და ასისტენტი ყავს გვერდით და უფრო გიადვილდება ეს მუშაობა. მისი მიზანდასახულობა და პაციენტებთან ურთიერთობის ნიჭი კლინიკის თანამშრომლებისთვის ბუნებრივია შეუმჩნეველი არ რჩება. პირველად მუშაობდი ცენტრალურ საავადმყოფოში ერთად და მერე რო გადმოვიდა ფეროში, იქაც ერთად მუშაობთ. რა ვიცი, ყველაფერი კარგი შემიძლია ვთქვა მალხაზიზე. როგორც მის ურთიერთობაზე მეგობრული, კარგი ადამიანი, ისევ მის პროფესიონალიზმზეც არის ძვირფასი ქირურგი, თბილი, ყურადღებიანი ავადმყოფის მიმართ თავდაუზოგავი. შეუძლია ავადმყოფისთვის ყველანაირი ენერგია დახარჯოს. მალხაზ აბესაძე ზესტაფონდლებისთვის კარგად ცნობილი გინეკოლოგის თამაზ აბესაძის ტყუპის ცალია. ჯეო ჰოსპიტალსის ერთ-ერთ წამყვან სპეციალისტს მასთან საერთო ბევრი რამ აქვს, არა მარტო არჩეულ პროფესიასთან დამოკიდებულებისა და პასუხისმგებლობის თვალსაზრისით. ტყუპებს გატაცებებით საერთო აქვთ, ორივე მათგანი ინტელექტუალები და მსგავსი ტიპის თამაშების შეუცვლელი მონაწილეები არიან. უყვართ სამეფო სპორტი, აქტიურად თამაშობენ და ეწევიან საჭადრაკო მოღვაწეობას მისი პოპულარიზაციის მიზნით. მაშინ პირველ რიგში მეს ვხედავ. ერთად მოდივართ ალბათ ბავშვობიდან, საბავშვო ბაღი, სკოლა, ინსტიტუტი. თუმცა არ დავცილებივართ. შემდეგ რა თქმა უნდა ოჯახებს მოვიკიდეთ, პროფესიაც სხვადასხვა ვირჩიეთ ექიმობაში, მაგრამ ახლაც გზნობ მისთან დგომას და კი არ გზნობ და ასეა, ყოველთვის ერთად ავართ. თუ გნებავთ ჩემს დარგში რაიმე საკითხის გადაწყვეტაში ვეკითხები რჩევას, ან პირიქით არის ის მეკითხება რჩევას და რა ვიცი, მოვდივართ ასე ერთმანეთს ვავსებთ, ერთმანეთისთვის ყველაფერს ვაკეთებთ. რაც შეეხება მის მოღვაწეობას, ერთ-ერთი წარმატებული ექიმია, მე ვამაყობ მისი წარმატებებით. ერთ-ერთი წარმატებული ინტელექტუალი და ინტელიგენტია ზესტაფონის რაიონში. რამოდენიმეჯერ მივიღეთ ზესტაფონის ნაკრების სახელით და მონაწილეობა და გავიმარჯვეთ. ჩემპიონები გავხდით და ბროლის ბუწა მოვიღეთ და ასე რომ ვთქვათ, დიდი აღფრთოვანებულები ჩამოვედით ქუთაისიდან. იმიტომ რომ ეს მოითხოვს არა მარტო იმ ცოდნას და იმ ბევრ ნაკითხობას, არამედ წამებში უნდა გაგახსენდეს ეს ყველაფერი და რაღაც ლოგიკით დაუკავშირო და ამას ვერ ისწავლი და ვერ ივარჯიშებ, ეს თავისთავად უნდა მოვიდეს. ტყუპების პროფესიული გზამკვლევი მათი უფროსი ძმა, კარდიოლოგი გია აბესაძე იყო, რომელმაც 1991 წლის 21 სექტემბერს რუსთაველის გამზირზე სამოქალაქო დაპირისპირებისადმი პროტესტის ნიშნად თავი დაიწვა და ოჯახს ყველასთვის კარგად ნაცნობი შინაარსის წერილი დაუტოვა. თუ საქართველოს გაერთიანებას მსხვერპლი სჭირდება, დემე ვიყო იგი ოღონდ უკანასკნელი. შვილო მაპატიე გაიზრდები, ვიცი გამიგებ. მალხაზი ამბობს, რომ გია სხვანაირად არ შეეძლო, თუმცა გულის ტკივილით აღნიშნავს, რომ ძმის თავგანწირვის მიუხედავად სამოქალაქო ომის თავიდან აცილება მაინც შეუძლებელი გახდა. გული მწყდება იმაზე, რომ ამაოდ ჩაიარა ამ მისმა თავგანწირვამ იმავე ღამეს კი მსხვერპლი არ იყო, მაგრამ პირველი ასე რომ ვთქვათ შეტაკება მოხდა. აი იცით მე დეკემბერში უკვე სამოქალაქო ომში გადაიზარდა ეს ყველაფერი, რომელშიდაც გამარჯვებული არ არის საერთოდ. იქ ყოველთვის ქვეყანა არ დამარცხებული და ამის თავიდან აცილება უნდა და ამას თავის აქციელით. ექიმია მალხაზის მეუღლეც მშობლების პროფესიას ეუფლება მათი ქალიშვილიც, რომელიც ახლა სამკურნალო ფაკულტეტის მეორე კურსის სტუდენტია. ოჯახის უფროსი ამბობს, რომ ჯერ არ იცის გააგრძელებს თუ არა აბესაძეების სამედიცინო დინასტიას მისი ვაჟი, რომელიც მე-11 კლასში სწავლობს.